გაუმარჯოს მეორედ ხალხნებო. ხალხნო და ჯამაათნო. დაიცა ქოჩორი უნდა გადავიწიო. ეხა მოვალ დაბლიდან ჭურჭელი დავრეცხე, ერთი კერძი გავაკეთე და ლობიო დავდგი. გამათბობელი ავანთე, იმიტომ რომ გარეთ წვიმს და უნდა ნელ-ნელა ვაშრობ და რაღაცა. ბნელა ყველგან. ნინოს თეთრეული გავრეცხე, რო ეხა ბავშვს სუფთაში ჩაწვეს და სანამ მოვალ სუფთაში იყოს და აი იქ მინდა რომ გავაშრო. ჩემი პრინცია ეს. აქ ულაგებ ნინოს, აუ როგორ ბნელა. აღარ ვჩქარობ ძალიან, იმიტომ რომ 11 საათამდე სულ ცოტა, იმედია რომ ძალიან აქეთ არ გადმოწევენ, მაქვს დრო. ნინოს აი აქ ულაგებ ყველა ტანსაცმელს, რაც ამ დღეებში გამოიყენებს საგარეოები, საშინაოები. იმიტომ რომ იქ არა აბურდოს და ყირაზე არ დააყენოს. შილაკი კარგად გამოიყურება, ერთი მაცივარი ღა უნდა გამოვწმინდო. არ ვიცი რამდენად ჩანს, იმიტომ რომ შავი ქალია ეს. მაცივარი უნდა გამოვწმინდო ყველა ვარიანტში. ხო და ეხა ჭურჭელს რო დავრეცხე, ქვაბებიც რო დავხეხე და რაღაცა, მეკეთა ხელთათმანები. რო რაღაცის საქმეს გამო რაღაცა საქმეს რო მოვრჩები და იმას და ხო, ისა, რაც შეეხება ამაზე, ესა, ანუ ყველა თითზე როა და რაღაცა, ზოგადად ესეთი რაღაცა მიყვარს ხოლმე მარტო ამ თითებზე. ეს იშლება. ამაზე და ამაზე. ანუ განსხვავებულ რაღაცა დიზაინს რო აკეთებენ ხოლმე, ხო და ამაზე ხო გავიკეთე და აი მოსმის ის მომენტი მომეწონა რა, ანუ ეს რაღაცა და ხო და ყველგან გავუშვი. თორე კი, გეთანხმებით, ანუ ერთზე რო გავიკეთებინო უფრო კაი იქნებოდა, მაგრამ მაინც რამდენიმე დღის ამბავია ეგა. ამებს გადავდებ, გადმოვდებ. ეს არის ბარბარესები. კისრის ბალიში არის მაყიდინა, ეს მაყიდინა რაღაცა ქონდა და ამას წამოვიღებო. ეს იოანესი. ეს არის სკოლის მაიკა არის. ეხა რაღაცა ღონისძიება რო იყო, იქ ეცვა იოანეს და გავასუფთავე, გავაზიმზიმე. საქართველო ჩემი სამშობლოა და მარტყოფი ჩემი მიწა-წყალი, ესეთი საწერია. ღონისძიებაზე აცვიათ ხოლმე. ხო და ეხა გავაუთოებ, ჩავდებ პარკში და ხვალ ნინო ლაშა წაუღებს იმათ. მოვწიე თქვენთან ახლო ვიქნები. ამ მაიკებს არ ვაუთოებ, გითხარით უკვე, რაც წასაღებებია. იმიტომ რომ აუ ნეტა რა უნდა ჩაიცვას? ეს უნდა ჩაიცვას წამოსვლის დროს. ნუ რა ვიცი, დავკეცე. რაც წასაღებებია, ეს ნინოსია გავაუთოებ და იქ გავაუთოებ, იმიტომ რომ უთო მიმაქვს. ეს იყო გაუთოებული საროჩკა და სავარაუდოდ ამაში წყალი თუ დამრჩა ხოლმე, აი მაგალითად დაუთოების დროს ჩავასხი და დამრჩა. მერე იკეთებს ნადებს და პირველ რასაც ვადებ, ორთქლის სახით გამოაქვს ხოლმე ის ნადები და სავარაუდოდ ის დავადე მკლავზე და მკლავზე ჰქონდა ოდნავ მუქი ფერის აი რაღაცა. ხო და გამოვხარ, შენ არა როგორ არის დაღეჭილი. გაუსვა. მოდი გავუსვა იქ. ფორმებსაც ნელ-ნელა ვრეცხავ, ოღონდ არ ვალაგებ ჩანთაში ჯერ, რომ ესეც როგორც ტანსაცმელი უნდა გადავთვალო და ისე ვქნა რა, რო არაფერი დამრჩეს, დაშიოს ბარემ ყველაფერი, გადავახარისხო, იოანეს ჯიბეში ქილები ჩავდო და ასე შემდეგ. ხო, კლიენტი მყავდა შილაკის. ზუსტად ერთ საათში გავუკეთე, არც კი 45 წუთში. ჩემი ძმიშვილი იყო კაკო. ხო და გავუკეთე. ეხა სოფოსაც არ ვიცი ეს რა მინდა, მაგრამ წავიღო? რა ვიცი, წავიღე. დაუთოებულებში შემხვდა რო ვალაგებდი და. ხო და ის რა დამავიწყდეს. მე გიმდამირეკა რა, რომ კატო რო ამოგიყვანო უცბად ვეიზავო? მეთქი მოდის და დროზე მოდით სანამ საქმეს დავიწყებთ, ხო და მართლა სწრაფად გავაკეთე. ძალიან საყვარელი, თავი სურათი თუ არ დამავიწყდე ჩაგიგდებთ. აუ, ამაში წყალი არაა. თუ ის არის ჩავაგდებ რა თან. ძალიან აი ისეთი პაწაწინა ფრჩხილები ჰქონდა, აი უპაწიესი. ხო და მეთქი არ ვიცი რა გამოვა და მე ვცდი ყოველ შემთხვევაში. ცისფერი წაუსვით, აი ის. ბუნტი ცისფერი როა ძალიან მყვირალა არა და იგივე ვარდისფერი ამ თითზე. ხო, აქეთ ცისფერები, აქეთ ვარდისფერები და შესაბამისად ეს სხვადასხვა ფერი. და პატარა გულებიც დავახატე. ძალიან საყვარლობა გამოვა. ხო და ეხლა რომ მოვითავებ, სოფოსაც დაურეკე. მეორე რძას მარიამიც მოდის, მეორე ძმისშვილი ჩემი და მეთქი თუ მოახერხებ, მაროსაც მინდა რომ გაუკეთო. იმიტომ რომ მეგონა რომ მარიამს უკვე ჰქონდა გაკეთებული რა ეს როგორც მე ეხლა ბარბარეს ვაძლევ ერთხელ უფლებას, ისე მისცეს იმათაც უფლება ერთხელ. ხო და თუ მოახერხებს და რაღაცა ენდომება მაროს, მაროსაც წაუსმენთ. ეს იყო ბარბარეს მაიკა. ხო და სავარაუდოდ დაპატარავებული აქვს და ნინოს დაუდებ გასასვლელ მაიკებში. რო ადვილად ნახოთ. ერთი ალბათ 10 მაიკა თუ მეტია რა და შარვლები და შორტები და რაღაცეები ულაგია ყველაფერი და რა ვიცი ეგ თუ არ ეყო. საბუთები ჩავალაგე. აი ეს ჩანთამო მაქვს მე. ეს ჩანთამო მაქვს. ამაში უკვე მიგდევ საბუთები, ადიელა და ანუ ყველაფერი ჩემი ჩასაცმელი და კისრის ბალიში აქ მიდევ. და აქ ჩავდე ესენი ყურსასმენები და პლუს ჩავდე სელფის ჯოხი. და ეხლა თქვენ რაზეც ხართ, რაზეც ხართ? სამფეხა. ეგეც უნდა ჩავდო, იმიტომ რომ იქ დამჭირდება. აუ, ჩემ ბიძაშვილს აქვს დრონი, გაგას და გუშინ მეუბნეო და გათხოვებო დრონსო. დაბადების დღეზე უყიდეს კლასელებმა ერთი თანამშრომლებმა. მაინცო ეგე არისო. მეთქი არა, ჩემი რო არ არის, არ არსებობს. ეხლა იქ მაძებნინე სადღაცას უნდა გავჩხირო, რა სადღაცას უნდა გავჭედო და მოდი რა, დამანებე თავი, როცა მექნება, არა, პატარა ის სამოყვარულო დონეზე არ არის, არ აღის ძვირები, შეიძლება ვიყიდო. თუ არა და ეხლა ვინც მიყურებს, ვინცაც ესეთი რაღაცა, ხო შეიძლება დრონი გამომიგზავნოთ და დაგარეკლამებთ. თან ისეთი აი ტავარი. ტვირთის საწევარი ტავარის საწევარი შეიძლება. არა, სინამდვილეში ხუმრობა იქით იყოს და ბაზრობაზე არის ძალიან ისეთი პატარა, მახსოვს მაშინ აი საახალწლო საჩუქრებზე რო დავდიოდი, 80 ლარი მისცა ვიღაცამ, თუ 100 ლარამდე, თუ 120 ლარი რა, აი მაგ თანხაში და ვკითხე ამ იმას კაცს, რომ მეთქი, აუ ეს როგორ დავკეცო, რომ ძალიან არ დაიჭუჭნოს და ჩაიცვას ხოლმე. ანუ არ გათქო, კამერას კარგად იღებსო და კიო. ანუ ეხლა ძალიან ესეთი ის ხის არა აქვო, მაგრამ არ არისო ეს გათხაპნილი კადრები და რაღაცა არ არისო, კაი კადრები აქვს. ხო და მერე თუ გავგიჟდი ერთხელ ვიყიდი. აპლიკაციასაცო ჩვენ გეტყვითო, რომელიც უნდა გადმოწერო და რითიც კავშირდებაო და მოკლედ ძალიან კაიაო. 100 ლარი, 120 ლარი არაფერი ისეთი თანხა არ არის, რომ ეს ნინოს ხა ეს სკოლისაც ბარემ რო ხوار წაიღონ. წყალი არ მოდის კიდე. ხო და ნინოს თეთრეული და იოანესი დაირეცხა, ეხლა გამოვიღე გავფინე რა და მინდა ეხლა თან პარალელურად გავაუთოო და კიდე შევყარე, ოღონდ იცი როგორ არის, ანუ კიდე შეიძლება რომ რაღაცეები შეიყაროს და ველოდები მოვიდნენ. აბანოში რიგი დადგეს, რომ რაც დაქუჩდება ისინიც და მერე ლაშა და ნინო აკრეფავენ სარეცელს. თუ იქამდე მე არ გავაშრე. აუ ეს მაიკა როგორ მომეწონა იოანემ რომ მოიტანა და მეთქი ლაშას არის, მეთქი რამდენი მეთქი მოტანილი და ეგრევე წავართმევ მეთქი, თურმე სკოლისა ყოფილა. მარტყოფი სადაც წერია მე მაგაზე მეკეტება. ხო და თურმე არაფერიც. ერთ სულ მაქვს ისიც ჩავაბინაო ყველაფერი და შევკრა და ვთქვა რომ დამთავრდა, არაფერს აღარ ვიღებ, არაფერს აღარ ვდებ. წასვლის წინ ჩავდებ აი ეს კბილის ჩოტქებს და ეგეთ რაღაცეებს რა. აჰა, ესეც მოვრჩით. მოკლედ ესე შილაკობანა დავიწყე რა. რაღაც 1 საათი ბარბარეს შილაკისთვის სჭირდება ალბათ დაახლოებით. კი რა შეიძლება საჭმელი გავაკეთო. ეს ძალიან დიდი ხო არ არის, სხვა რაღაცის ბარკია და რო ჩავდო რა მოხდა, არც არაფერი. მოდი ისე დავკეცავ, რომ ჩავდო პირდაპირ ამაში ამ სიგრძეში. ვითომ სპეციალურად დავკეცე, არა და სხვა პარკი მეზარება, რავი, რაში ჩიდო, რავი, სადღაცას გავიქნი ეტყობა. სადღაცას გავიქნი ის პატარა პარკი ეტყობა და. აი ნახე მაგარი პარკია, მასკების პარკი. ესე. ნახე რა, ნახე, სპეციალურად ვიშოვე ეგ პარკი. აჰა. კაი, შენ კიდე რა? ხელს რო არ მოკიდე. წიკვინა. გატყობინებ, რომ არ დარჩეს. ნახე, ნახე რა ზუსტად ჩაიდო. ეს ესე. რამასაც უბრალოდ გავუსმენ, რომ ესე ძალიან მოღიჭილი არ იყოს და კატოს უნდა დაურეკო ნეტა შილაკი აქვს თუ წაიძრო სადმე. თან ჩქარაო, მე გიმეჩხუბებო და თან ჩქარაო. აუ. ალაფრანის სუნზე ვგიჟდები. საქონლის ხორცი მაქვს მოხარშული. ამას უნდა ისა რა, აზრი არ აქვს ეს ქაკუნს ორთქლი უნდა. უბრალოდ ძალიან არ იყოს დაღეჭილი და დანარჩენს იქ ვიზარდ. ხო და მე ისა მაკარონი მოვხარშე და საქონლის ხორციც მოხარშული მაქვს. ცოტა არტალის ნაჭრები გამორჩეული და რაღაცა და ეხლა ვფიქრობ, რომ აურიო თქო გავიადი ის სიტუაციაში, იმიტომ რომ კარგად არის მოხარშული და მე მგონი გემრიელი გამოვა. რა სიტყვა. ყველაფერი მე მაქვს დაღეჭილი. დაახლოებით. მოღეჭილი. მოდი ბარემ ამასაც გავუქრე. ამ კაბას ვიცმევ. პატიოსანი კაბა არსად არ აქვს შეხსნილი, მიხსნილი, მოხსნილი, არც მიბრძღვნილი, მობრძღვნილი. პატიოსანი კაბა არის. ისინი იქ მიმაქვს. მაინც სახლში რო არ ანახონ რა, რითი გავდივარ ხო იქ სახლში. უი, ეხა კოკიც დამრჩა, კოკი უნდა ჩავიყვანო ბაბანაო. გამოვუსუფთავო წყალი, საჭმელი, ყველაფერი, ყვავილები მოვწყა. ანუ აი ეგეთი მაიმუნობები მაქვს დარჩენილი რა, თორე ეხა ძირითადი ისა თემა ჩალაგებული მაქვს უკვე. ჯერ კიდე ზუსტი საათი არ ვიცით როდის გავაქცევ. ვარაუდი გვაქვს ღამის 11 ან 12 საათი, ესე გვითხრა მასწავლებელმა და ეხა მძღოლის იმას ელოდება რა, მძღოლი რომელ საათზე მოგვივა. ეხა იქნება ადგილებზე წყვეტა. ზოგადად არა მაქვს ხოლმე მე გართულება, იმიტომ რომ რავი, ჩემები ცუდად აღარ ახდებიან, უი, მაინც უნდა წავიღო პარკი. მე ცუდად არა ვხვდები და სადაც გინდა დამსვი, თუ მეძინება, ყველგან დამეძინება. მაგრამ ალბათ ცოტა აი შუისკენ, იმიტომ რომ უკანა მხარეს ძირითადად ბავშვები არიან ხოლმე, რომ დიდები რო ერთობიან. ძალიან წინაც არ მინდა ეხლა, რა მინდა. წინ ვსხავთ ხოლმე იმათ, ვინც ცუდად ხვდებიან, მშობლები, ბავშვები. სვავდით ხოლმე ერთ მშობელს, სულ რო ცუდად ხდებოდა, ნათი თუ მიყურებ, ჯანი დაგეწო, შენ წამოსულიყავი ქალო და დაყოფილიყო მარო ისე რად გაიყვანე. ხო და აღარ დადის მარიამი და ნათიაც აღარ მოდის შესაბამისად. თორე მაგასთან დაქალობა ღირდა ხოლმე, კაი რაღაცები მოჰქონდა ხოლმე საჭმელი. სულ წინად იჯდა, რომ სულ ცუდად ვხვდების პრობლემა ჰქონდა. რო გაუთო და რა ლამაზია. ეხლა წავალ და მათ შორს გამოვასუფთავებ. იმას დაბლა საყინულეები და უჯრები მაქვს გამოსაღები და ისინი რო გველაგა მაგაში ხორცს, მერე ლაშა მიყიდა საყინულე ის და რო გადაიტანა აღარ მიქნია რა. ეს გაქცევა გამოქცევის ისა მქონდა. ბაზრობების თემა და შოპ მარინაცია, მას აი ესე მივდგენ, რომ ჩავიცვა. ვიცმევ ნასკებს და კროქსებს, არ დამცინოთ ნასკებს, ვიცმევ, ჯერ ეგ ცივოდა, თან იცით ჩემი ნასკების ნასკებთან დამოკიდებულება. ხო. უი, ეს მინდა ავალაგო, ნახეთ. აი ეს. წინაზე აქ იყო ჩემთან ისა. დამიანე. დანიელი და დამიანე მერევიან ერთმანეთში. ხო და აი ეს პატარა ბავშვის ისინი რა ქვია, ის ქენი რა გამოუღია აქედან და მერე დამეზალა შელაგება ისევ. შელაგება რა აქ მაქვს დალაგებული. ხო და ეხლა უნდა ეს ავიღო, დავაფინო ლამაზად და ისა ვქნა, ისევ გადავაფარო. ოღონდ რო ჩამოვალთ და რემონტს რო გავაკეთებთ, აქედან ავიღებ რაც დამჭირდება და რაც ახალი სპალნა უნდა ვიყიდო ყველა ვარიანტში, მოვაგროვებ ფულს. ხო და ისა, აქედან ავიღებ აი მაგალითად ეხლა საბანი და ეგეთი რაღაც რაც მჭირდება და დანარჩენები აღარ მინდა. ასე შუაში 17 წელია ესე მიდევ და თუ დამჭირდება წავალ ვიყიდი, აღარ მინდა. ოღონდ მართლა ძალიან დავიღალე ესე გამზეურე შეიტა გაიტა, შენი ჭირიმე რა. მართლა შენი ჭირიმე ოღონდ. ძალიან დავიღალე აი ემეების თრევით. იქონიე და ეხლა 20 წლის მერე თუ დაგჭირდება ვიყიდე რა ბოლო-ბოლო. აი ესე დამეზარა ემეების ისე უკან და წესით ეს ქვეშ უნდა დაიდოს, რომ მატრასი მიდევ და იმ მატრასს კარგად ასწორებს ხოლმე, მაგრამ არა უშ. სადაც რამდენი ცოტა ხანი გაქაჩავს. იმიტომ რომ აქ მინდა დავალაგო ლაშას მაიკებს რომ გავაუთოვებ ეხლა ყველაფერი უნდა დაუდო აქ. რომ ერთმანეთზე რო ვკიდებ ხოლმე იჭმუჭნება და ეხლა როგორღა გაიუთოვებს. თუმცა ძალიან კარგადაც შეუძლია. თუმცა ასე ესე რომ კარგი ოთხკუთხედი გამოვიდეს, რო გადავაფარო. აჰა, აი ეს იყო, ძნელი იყო, უბრალოდ გეზარებოდა თორე. რატო უნდა მქონოდა ერთი კვირა მასე? აი ემეების თრევით დავიღალე, აღარა მაქვს ნერვები. ეხლა ეს როგორი იყო გადაფარებული? აი, არ ვიცი. იმედია სწორად ვაფარებ. აბა, შემახედე. ხო, იყოს რა, ვიცი. მინდა თან ისე დავტოვო, რომ შემოიხედებიან, გული არ გაუსკდეთ. ვერ უნდა შემოიხედოს თვითონ რა, ლაშა რო იქნება. ვიზუალურად დალაგებულს მივამსგავსოთ. ამას სხვანაირად ვერ დავალაგებ. ეს კიდე ჩანდეს არა უშო. ხანდახან უთო რაღაცას ვერ ახედავ. გეიგეთ? ეგრე უნდა მოიქცეთ. ეხლა სად მივდივარ? ეხლა მივდივარ კოკისთან. კოკი დავაპურო, დავაჭამო და მანამდე პარალელურად რაღაცებიც გაშრება. ეს აქეთ. გასასვლელების მაიკალის. ადე ჩემო ლამაზო, დასილდე. დასილდი ჩემო სიხარულო მანდა წოლით და ძილით. ადე მეთქი ბიჭო. არა დგები, არა დგები, არა დგები. ეს ძალიან თაკალელია. ძალიან საყვარელია. ადე.. ვაი! დებილი. მე დამცხა. ახლა აღარ აწვიმს. სხვებზე არა მაქვს დარდი, არც აღა მამაზე რა, აგე უკვე გამშრალი არის. უბრალოდ ცოტა სქელი ნაჭერი არის და მაგიტო თორე ესენიც აგე უკვე შეშრა. ეხა იმას შევიტან. ბარბარეს ლურჯ კაბას და ეგ იქნება. მერე გავთიშო გაზი თორე მაიმე გავოგნდი. ეს გასაუთვებელია უკვე. აჰა. კოკი. კოკი ჩამოვაქცევ. აბა დროებით დაგემშვიდობებით მომავალ ვიდეომდე. იმედია მომავალ ვიდეოზე უკვე გეტყვით, რომ ვსო დავამთავრე ყველაფერი ჩავალაგე. ისე შეგეც უნდა იყოს.